საღამოშვიდებისა პატრიციო მთელი მაყურებლებო ეთერშია გადაცემა საუბარი მოძღვართან. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ბრძანდება ქუთათელ განათელი მიტროპოლიტი იოანე. დაგვლოცეთ თქვენ მეუფება. თქვენ მეუფება, თქვენ ძილოცათ პატრიარქსაც უბილოცავ დღეს ვიცით რომ ხო, აღსადგენელი დღე არის, დიდი დღე არის ჩვენი პატრიარქის და ამასთან დაკავშირებით რომ მივილოცო და ვისაუბროთ. Тогда я упро сиахло гакавширет патриат да бევრი ამის გახსენება შეგიძლიათ მეუფე. Ну, эти ну эпохалური დღეა. Патриархმა эпоха შექმნა და იმ ეპოქაში მოვიდა, როცა საქართველოს ჭირდებოდა ვთ ესეთი სულიერი мама და წინამძღოლი ერის და ეკლესიის. Это ღვთის განგება. Итого идгомаребаши иго эклесия аравин უკვე აღარაფერს ელოდა და ერთმა საზოგადო მოღვაწემ ესეც კი აღნიშნა თუ გამოთქვა მოსაზრება რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია სულ ზღაფავს და საცალ დასრულებს ეს ისტორიულ არსებობას. Ხადეულთა რევოლუციამდე საქართველოში მოქმედი იყო 2000 რამდე ტაძარი და მთელი ტერიტორიის საქართველოს ტერიტორიაზე 50-ზე ნაკლები ტაძარი იქნა მოქმედი. სამდელო დასის რაოდენობა შემცირდა, მონაზრებები დაიხურა, მონაზრები სასწავლებლები ყველაფერი რათქი შეიძლებოდა. Ერთი სემინარია იყო დარჩენილი საშუალო სემინარია, სადაც 10 აბიტურიენტზე მეტის მიღების უფლება არ ქონდა. მაგრამ აი უწუდესი როგორ საოცრად არის ესე დაჯილდოებული ღვთის ნიჭით რომ წინასწარ ჭრეტდა ამ ჟამს. Мне махсендеба, родишес 90 წელი იყო თუ ბათუმში გაიხსნა ტაძარი, კურთხა, ეს იქ დანდებოდა და მან გაიხსნა რომ მისი ბათუმში მოქმედის ეპარქიის მდელთავრობის პერიოდში ერთი ტაძარი იყო ბათუმში, იქ მსახურობდა ერთი мама ხარიტონი. Вот опацехмой что мама харитони როგორ არის? Ара уже заучис არის вот. Мовинахулот их, ну, მივიდა. Мибзанда უწმინესი და ну, გაუხარდა мама харитонს. Ваш ისეთ ისეთ და ваш ისეთ ისეთ და აი ваш უწმინეს უთხრა. გახშოვსო? მე რო თქვი რომ აი ეს სტანდარტი უნდა გაიხსნასო. დიდი რომ გაიხსნა. შენ რა მითხარიო? Нетави, ეს არ დაგვიხურონო და იმაზე ნუც ოცნებობო და აიო შენ რა როცნობდიო? მე ხედავ ლოცულობდი ამ დროსა და აი ეს ну кто бы мог подумать ваше сетище აი წარმოიდგინე რა დაუტრესაჩე რომ მე მაშინ ამაზე ლოცულობდიო რომ აღდგენი იყო ეკლესია ჩვენი. ადრები აღდგენი იყო სამდელო დასი და ის მისია მართლმადიდებელი ეკლესიის ერში ისტორიული მისია სულიერი განათლება ერის და უფალთან დაკავშირება ეს აღდგებოდა ჩვენში. მე ამის რწმენა მქონდა. აი ეს რწმენით უწმინდესი მომდანდა და რწმენით ღვთის იმედით ასოებით და ღვთის შეწერით წინამძღოლობდა ჩვენს ეკლესიას. როდესაც ეს მძიმე წლები იყო ეს უკვე 90-იანი წლები იყო. მუშაობა, უგაზრობა, უსახსრობა, ხო, მაშინ უწინდესმა საგანგებო ლოცვით მიმართა წმინდა დელთაურ ნიკოლოზი ვილოგის მთავარეპისკოპოს ლოცვით რომ ჩვენი ეკლესიის წინამძღოლი ყოფილიყო და მშვიდობა და ერთობა ეკლესიაში ამ გასასვლელ ჟამს ყოფილიყო. დაცული და წმინდა გიორგის ლოცვით ასევე მიმართა რომ წინამძღოლი ყოფილიყო ჩვენი ერის და ჩვენი ქვეყნის
Сабилия слоцеби, патриархис, да, вот эти титон асрулев дамас. Титон утрес мячния, але этот внешлон тависа им сакмет. Роман все мои роерши шидгрис лоцва. Да, три жанши шидгрис, вот эти требода, или сексуалит, хразе, тормет, сам сати интервалепит. Да, тито псалмуни его, да, тито ведреба, мокле, тели эри, чартули о, лоцваши. Ай, если ухилави дзалит, хтис мадлит, да хтис халобит, я долов, да, потому что я долов сейчас эрзде кое-нас. Махсусы си подхожат инцлеби, я сам зиме, да, ну тут холев чаму виден. Рахаца же он тут дат мула паракеба. Да, ну, тут хешвайт, хвен миссия, да, геб, висяхтет на таровуши, висяхтет, чен патриарх изгарда, а рави сарсевхта биту. Это дети матавиц, кайгев да матавиц, сатьянда дебас, да, виси ситуа, он адикне бода, матвис его, патриархи ситуа. Да, светлиса. Да, елче бит мудиоднен, да. Утвеси, масла, тинс, хедав да, мовленебис, განვითარების ეს ვექტორს და წინასწარვე უკვე ახვედრებდა თავის ხიდან ნაბიჯებს მოქმედებას. Ასე რომ დღესაც უკვე აშკარა გახდა რომ ეს კომუნისტური რეჟიმი აღარ არის, ქვეყანაში ბერემ დასალაგებელია და აი ამ დროს პატრიარქმა მოითხოვა ტანდრების დაბრუნება, ამოქმედება. Хай день модвариари хуцепро, это маграм. Тахуру лита дребит гахшна, ой, тхаудаше, ик кайхшна. Рисубнис, я Георгий Секлесия, земляком Бетлеми, ик эксололакши, кайхшна. Да, а зачем дехтели лита дребит? Вот. Ну, анчисхатис тадет, это просто ход нарваши. Маши марто ори отхом дарвасе, марто метехис тадари. Да, анчис хадит гаихса. Да, мирагат его пауза. И да, это хатан тревисандина. Мой дрос, что там, сионис тадарши, эти асакони, каци, стихарусани, папа свой дахтит. Хубрубито, Соплющори папиари, эти ромис папиари, эти шенхар папиари, схват папиари, да? Хода. Если адамьяни ганисти даро, руставши, арекут адари. Ругури кребуда, миром соплю, мирам тарда, машина шенда, калаки да, вина шенда, да, гасагеби да, эклисия смирага шенда, да. Да, я... Ты хотел бы дать сад, это ты сюда. Мова, мова. Алексей, папа, его. Мова. Все не лоцио, да, их не потом, да. Все эти другие роман, это он, да, это адрес Гахшин Сатвис. Он, да, опнил отцы Ульяну, бревли, отцы, да, мианис, ганс хадеба, шаг Марис их не подал. Да, все бачило, вот это все. Ай, мобила пара, как все, к ней, да, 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 момите, да, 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 и все, да, Алексей, гамом шали, да, гамом шали, да, это дай барис, да, кайге супер, има, да, хели моатера, да, а мушали, что не хели моатера. А есть трой, да, патриак, что оно гешев, да, мова дро. Да, полуше, хамичи, вот это сейчас, да, ман тависи сахлис дидинатели датмо сакутари сахлис натели
ერთსართულიანი ნაგებობა იყო ისი და დათრო იქ ეკლესია გახსენილო. როგორც იქნა 20 ხელმოწერე შეაგროვა. ასაშენებელი არ იყო ტაძარი, უფლება ჰქონდა თავის სახლში, მაგრამ თავის სახლშიც კი უფლება არ ჰქონდა, რომ ეკურთხებინა და გაიხსენა სამმოქმედი ტაძარი ყოფილიყო. Мис сакутребовал, да, сахарцем еще не мог сам, а когда сахарцем еще не так арта, сука. Да, ты же вот как, о, как я, маграм, мети я сачиру, мети рагам дай хоса, да, ашенда диди, тазари, вахтан горгарси, сахелоби, сакател тазари уставши, сам навен диди, базилика. Да имаш такое. Ехла рандеин тазари, мне упек. Что да, уставши. Узла там и тазари, мокведи. Да, шеги. Укве ям тазарш, укве тавруба шенебда. Ну, так сказать, угорах шенебда. Ик бетонис кархана, что ты шенес моитане, ик металлургус шен арматуру моитане, ик иди вигазаси шенес, да, давали байзлюда, партию давали байзлюда, да. А если вообще, да, если тогда я отхожу до отца, если куртхайк. Тогда. А если дрос, ухте буду, вот это, вот и нам дголоба, да, а ну гешем, да, у нас есть. Да, дресец, мисси ситро, марто, мисси гамочена, мисси мудлоба, эти ситро, к мисси, сет гаремос. И медитар, цвенит, арена, дамьянеби. Улучшал картель, лучше улучшал. Сакартул секлесия улучшал. Упас мадлок, да, адидепта, матикис мимарт, мадлиерни, да, мурчилни, варчуен. Как рами народ, брало ты масло, иерархию, да, трочам, вот, троча диагонихар, диагонихар, сахурев, майра, длис, твис, вергебулов, сана варгахте, вис. Мизгорчихар, ма вергебулов. А сейчас в дуэли хамро епископоси ситуитис гагеба ки ухедал ту урод, мора майц гуичерс ме упеда. Я се патриаркоба ки дет хоцар могу дуги не раарис ме. Тук не ме пирам хела брзолай го. Там ден цили саме бай го. Там ден шоурац го бай го. Тук не ме пеба да. Ама сверам вергай гебс ту твитом бревли араарис да ту ис аргзнов сам мадлс да твирц. Рад сертот сасуле пиреп сагесве ми тумедес патриарк тук не ме пеба. Да. Чуен ај мец да схвебит, салбат висац гуес ми се, која ви гебт, ама ра цнел период че ма уци, ама се могла цело. Ра цнел период че. Хода, кит хвам бак, ткен ме фео, ткен ме фео, ай ткен ромел цли да на харт патриархис гуерчи. Отхуле сам цеос стихари шо и мосе, патриархис гуерчи. Се комунисте бе се вимаше, период че. Ки, комунисте бе се вимаше. Бе, Геоча Мартолоши муша овде. Да, Я говорю, ну-ка я монатули и хави, да в дьюде крестеши. Ты аж ау шлоце би, мархое би, аж ау операцию люди, да. Я эртхел бетанис монастырши и хави, ну шалоцат, да. Ик насоби мозгвари, царстве твилисен очам усули, да. Все молчили, он баба уметки. А я уке вашуле бамас мети, да. Рахаться, Коне ро харасак марисија, рагасак иде онда мети вага кето метки да. Раз мирчев раз магу тоа да. Ај ја патриак масти харосен супруше да мадгине онда, ше не модио, да, ше не чеку мусам сти харсам. Ну гамби харота. Пребаш тоа гамби јунде во само баре, хо. Вим за деби да брум дитвилиши да. Шаббат сагамос онда ми виде. А саки трахни сахарта, период. Ну, на Давид фало. Саки, урмуз да екси ани вар, саки, узнати те ли умово тот, урмуз да екси, кнево сам узда, тек смети да, ну, киде да умово тот. Узнати те ли хоби кнево дат? Ара, ме, позо цам ти смо винат ли да. А шо, ама ти кнево да узда, Хуте текшет и се се хова, ај хат, тли сам ба вјара, да дрва. Ахав газда, мајн, цхо, ахав газда. Шабац сагамош на мисур, улоцца се да, дилит мај визде церили. Ну, конверце, ашкат, ај, бавши, бати, пехури, хели, трагата да церили, миса марти.
Да, мере, а теперь я еще дядя Гураму, дорогой сахсетан. Я рацели или гавшани, да, и его гия барати, да, барати его, если гавшани были, митра, сам драт музеум Мидан, Кремлис музеум Мидан. Пергал, я говорю, ну, это вигаться дам цини сторари, да. Да, ну, и веди, сагамос, ну, стихарши, ми михонес патриактан, и модвари кавски, я говорю, кавш модвари, это вообще мошес стихарши. Мертвец Тирва. Тирвича не сахшир моведи, и все церили. Тирви, я ты чем дел, диди христи. Здесь ангел мегобрис церили. Как всегда, и церсо. Мы его арбицио, рамохтау, чем машина, тирви гамогизана. Та рада цераси гарвиц, а мы си сумели на хвартере, да путин сарбодиски хтио. И все молодые, то есть чем блокнуть, да, ну, вроде чавди отдыхал, мили не быть, московский, мови на хулебни, да. Хочу чхелас, чавди там, где козина, сан, мандарин, сан, ваш. Все, все, Михлен, хо? Ки, хо, хо. Московский, чуен, машин, йогу, самартвело, да, его, кавшиши, да, мили не быть, уйга, московский, гаули димат. Да, ну, баш, ах, бах, шоби, эсеру, рага, или уличам он кунда, рага, мандарини, рага, вашли, рага, да. Да, митамарти нахао, вообще, не ехал. Да, как он знает, рага, да, гайк, да, винахи, да, ражаши, ражаши, эх, да, гайк, так, учись, да, чак, ну, сапосто кучи, эстерили. Да, вербова сари, винахао, да, раме хуарари, да. Мы мицеры метки. Шен машилма, мы гамаптхиару им сагаморс. Метки, мы стихарши, да, ше мусе патриархс метки, да, ше мусе, да, мадлова утхарши, шус метки. Я ше махсенару, а я ше, ну да, моим задува мистису. Ах, а из бауши магазинца арту пикрия, облот, Але и сера переехала, ход концов. Маграм. Ну, майдан это из Митра, его сердце, чем ты сдал. Миссия у тебя мертвая, его. Ты это мама, какие красивые ребята. Я грам. Мы их сини гавицани адре, а все на исети. А халас до клуба бюро, его. Ты чем мог ходить ассамблеби, театр студии бить, вот. А если ты модисенты, то халхи, да. А ну, ара коммунисты от Ганцкобилепи. И другой день ходил мы там в Тиртово, да. Да, а и отхожу сами то есть. Ги, всем отгома, кто он придет, мы то есть, он патехи скажет. Патриархи, могу отцов ваши, с мест хоры ваши. Рогорс патриархи, его дзнели периоды, может, это отхмоздати цели роботку отхом. Сарту коммунистов периоды дзнели его, потому что уцевда, тито студенты из Гахуана уцевда, и род залит Гахуана, да, рагац, да, хмара вода, койлас, да. Ткенит ган моколи лиц махсус, кой Рогор Гахуана, да, да, гехмара. Но и Матеу Шидо Мухедрили Кави. Если он туда уцевда, тито улиц Гахуана, да, да. А это кое-что, вот хомо значит, хоми кавит, да, а я раз чем отлюдит, мис Ганлюлит, схоже баши, ромелиц леби, как у нас себе тиц ле, цинели патриаркистус. Я. Первое, а потом вот хомо значит. Лебиц леби ара, ты все это мрал, мовлене бик и хом зиме патриаркистус. Схрабрили, махшус мне. Ай, ты дишь, как макана ромоли, там ухучепса, если там ухучепса, там бей макана, там морда, вирот, калеби, как мовидный, тиродный, кирный, а ты как вышел, падай, давай хмаре, мы часы могли, как рада. И мухамес мориге вихавик. Мы так и делаем, ты мод вари, вон мама тари, или охан. Да, когда мы сейчас слили перед зандовой, да. Да, то есть, да, все, а видя, вот я хочу, чтобы вам утилки уже потешь, гай уже будет, что говорили. Шили варцы зина, арбит, веркет.
Да, бляц, эти макарга черда, ну, патех дацис, там, по-моему, да, шота, там, все не было, ну, видит, рахте было, винирунары. Ну, вот если я обзан, да, ну, макарна, да, как это, да, обзан, это, да, чем, чаксопа, вот, известно, да, галкоих, чем. Ну, цели кривая история. Ну, если там тогда, то апрель, да. Ну, да, вроде чуен, если албат. Лидерс, ой, тоже, мисс, мухола, маграм. Дилит. Патрихан, ха. Сады, да, тавру, да, ребер, да, рекот. Его эти глови зари, не личам мокро, эти зарис. Время, диди паузы бит, думали сами его, да. Тадари, ти торула адамян его, хвала его, таткомули, ясно, шокши его, да. Вот весь еще утром, да, тремлеб мозди одемас. Мы квира дрейро, когда цирон на датреволиро. Мен вон эс залем циме дрейро, падрех эс. Дорогоши. Иго, кидео мциме, мере упе. Я родышац, пирел, президент тогда оппозиция шорис дайдаба. Как это было? Уртето бэби, тальян. Да. Упасть сишлис дайху арару ставился. Баррикадеби. Ну, аз. Армуд генели там. Да, ваши патриархма когда тогда шуа мунком лоба мат шорис. Сапатов Хамис Тормец Садзе выгребе будет. Патриархи Бнандевода, ВВСР будет, Шекребе, Эд Харес из, да. Оппозиции из Армуги, Меорим Харес, Тароби, да, Ногдан. Рандин, Сапатов Гнандевода, Стандпири, Бралдебеби, Ахсаган Мартебеби, да, да, Шемуше будет, Харте Коммунике, Ро, это сейчас ты легко, это переспереба. А грам, мы хотели перекид перепери. А то сейчас ты будешь, ты им сати на другой мере, мы вот это хотели будем. А все сами гами его, я вида. Мы вот хотели вот здесь мовить, не норим харис, патриарх вот хоро. Вот кен моридит. Чем попнес, а рак не шел, да, кавида вот это синь, да, а ту аргисменен, рахал, да, ткен морин грит. Да, ну и кразе морин, а гор морин грит, ну, слушай, эха, дини, муса, олем, аграм, болос майц, и со, таги кулат, там тарда. Мы машину и академии сектора выгавы, да, гамы и куче будут академии еще, да. Тилит мехуйцебар, ата усаури хмебия. Ведьки мех, как ухилия, аргавса. Машин китован, и давно, да, тфилисис ваза и хвасли, чамасува, да, да, и тло, ериши, тароби сахсы. О, да. Мертвый машин популярный, я молодой, да, ход на митинге, каци, да, и к Магаше Мортон, да, мусор, машин. Телевизия архии, ура, не тяжело, и к Сашоле Банану, и Терси, я молодой, да, и да, бей Терси. Да, из Пирал Неба, а, да, и, истинно, да,
Эхлаве акмодиш патриархи, эхлаве вовидеш да гаачарошес. Патриархи манамде хо, ткентан ихо, гелапаракеву дэрц меореш арам. Ткен ве аргоевди там, шетахмебис пирубебис да. Эхла патриархи агронда шиэтлан, да. Ай, шуаши гаиаросо. Мери патриархи хатва, шуаши ки гавили дио. Вигаца, месода, монклада, да, мы ретвенец добрали, может, эту щенесовую, а расщенесовую, а мы чудо бардан, карде будау. Эс аве мате бурачи. Кто вареси мохтева, да, гибе, рац мохтая хламе. А ес, кидем хорим зиме, дгейху, патриакис. Хо, моклад, а, набрам, уцмдеси, момавли скенико, мимартули. Да, помолись, михцева, хватлись, мотвинебиса, касастелебис, сатанис, кариш, архтеба. Патриарх, есть магальти бачина, но кицет и декит. Ткен, укан, эрис, ткенхнис, история, культура. Диди мамеби, мепеби, цминданеби, да. Да как ты лдешь, что не история? Христос мёрт мошламте. А есари перспективы хедо патриархи, что шёхте там, да, упавс, цмените, кто бит. Квент сткует мне уферо имдени составлеблеби гаих, на школе бе, хо, айра. Рамдени сасули ропирия, хо, тко не уфевал да, эс цинсула хуарес, тко не уфевал. Цинсула, да, аха висат сюда, укурев санет да, висат сам да, ару куревс. Да майнц, майнц суци, тко иса, сети адамия не беда. Хо. Ну, дата ту фарция сам бай, висат чао цимен гам хадал, так сут. Да, висат сватек ван шикате гаук, это иман рити не аубруна. Рити да аубруна. Паша Фетхел, вот если садат мне гдандевал, да, да. Че, ну-ка, маканаши висхет, вело дебол, тогда угзан не паста. Агуян дебол, да. Патек, он так вене барицис. Да, ну, агац то дул, асыш дул, да, ну, арари, да. Ну, сгай, садар базгари, Каждый надо утешить, а ори пироне ба с асакованим, мама кседа калбатони, этот. Да патриархи, а это пилотоем ши добе было, царша отца сачукреби миса да, тамо вида. Ну, так же да, че не, да раз мне бы авдекит патриархи обтит, да да да. Да и за макана да дум милитари патриархи да. Мара, ну, храгаца, ну да, а то агуяне, да, там арвисе, да, да, гитхано. Эсэни, че ми натеса биариян, меру арми мего, аргамо дир дао. Ну, хо, натеса и рунда ми его, хо. Магра, ну, тавис мего, микер зубец хвари, да, ме дао мата. Меру семинари студенти гаухти, да, чаму веди, магатан сахши ми веди. Ну, михаребина. Семинаристы спормит и гавио, да. Карио гамихес, да, даминахес. Цади-цади-цадио. Да кари дамихуресо. Меру эхлисин, арми мехо. И пикребнил, шу сидзесу чвенцнием, зе, да. Амитом и гави, амдени хани матану. Ру арегзну тоса. Эхламе, Мы сагеби гаухти магатвиста. Эха хвар гавам царев дил. Аса вот царева. Ай, ну ару, тат армонт генда магалитев сугрделеби сугр, кладе да патриархи. Ткарем эфэва, эха реклами срода, шэнда гавар зэлэ, чо не сау вар. Пцелдеба, чо ли гадаце ва, ткарем эфэва. Эфэ, минда эртирам эм ткуару, китва савита адам, мэвит гуидад. Ай, ყველა ეს
არის ევროპა, ამერიკა, ვინც არის, ყველა ცდილობს, რომ საქართველოში არ იყოს რაღაც ერთი ვინმე გამოჩენილი ძლიერი, უნდათ რომ დაშალონ და ეს ხალხი დაფანტონ და მერე მართონ და დღესაც ვერ ეგუებია, რომ ხალხს პატრიარქი უყვარს. აი რეგულარ ცდილობენ ამას, ვის არ იყენებენ ამაში, მაგრამ ვერ მიაღწიეს სასურველ შედეგს, რომ ხალხმა პატრიარქზე უარი თქვას. იმხელა სიყვარული აქვს პატრიარქს დამსახურებული საქართველოს ხალხის მიმართ. Мы видим, что арамарт халхи, тарубисат халхи, элчебец, и патрионсет мудиан. Ну, мере их усмен, твар усмен, загадка. Если, ну, стабили са хумрабари, но его период са, что я тисле буду, а там до успиреби. Та вориги адамени ахалгаза дайништан ушишоебис рагац самсахури да магалчиносани ყარიცი რა რა დაგის იყო მაგრამ პატრიქეს მოურთმევია მობილური და უბრალოდ რო ეს ახალი მოდელია ისეთია რომ მოსმენას ვერ მომისმინო პატრიქ მოთხრა თქვენ ცხოვრება მინდა რომ მომისმინონო და რა თმინდა ისეთი რაც არ მომისმენენო ესეც საოცარი პატრიარქის იუმორისაგდას და სიმართლე უთხრა გასო ვიდრე მომისმინოთ და თქვიდათ რომ მე არ მომისმინოთ და ქანახო კიდე რამეს ხوار გაიხსენებდით პატრიარქის მოღვაწეობიდან მის ცხოვრებიდან სიხო ქანახა ძალიან ახლოს ახლოს იდენი გასახსენებელი რომ ისე ვაშინ როგორ გითხარ იტრანდო მე ჩემგონებს რა ჩემ გარშე მოხდებოდა ის ამბობდა სხვებისა მე ვიტყოდი ერთ ამას ო როგორი მткиცია პატრიარქი და ეკლესიაში ერთობის აღდგენისთვის მართლა შეიძლება დავიდეს ისეთი ნაბიჯი რომ ყველა გაუგვირდა მაგალითად 1917 წელს იქ რამდენიმე საშუალო პირი მორჩილი ბერი პატეხის ინდი გამოვიდა ოფიციალურად გაზეთში დაბეჭდა მათი განცხადება. ბრალდება იყო ესეთი, რომ სოფლის ეკლესიათა საბჭო, ესეთი ეკუმენური არის ორგანო, მაგრამ ამ ორგანოში არის სექცია მართლმადიდებლური ეკლესიის, სადაც მართლმადიდებლური ეკლესიის ავტოკეფალური ეკლესიები მონაწილეობენ. Иго периоди, ро ик ам секциис тавис президенти гавс. Гамдену цели патриархи дандебуда президентат. Да 97 წელს ეს ახალგაზრდები გამოვიდნენ პროტესტით, რომ ჩვენ ამ საბჭოში არ უნდა ვიყოთ, ჩვენ და გამოვიდეთ და აი პატრიარქი არ გამოდის და ამიტომ ჩვენ წვეთ კავშირს პატრიარქთან. წარმოიდგინეთ, რომ პატრიარქმა შეიტანა განცხადება ამ ორგანიზაციაში და თქვა, ჩვენ გამოვდივართო. აი 12-14 საშუალო პირი და მორჩილი იმათი ერთობის აღდგენისათვის პატრიარქმა არნახულნა ბიჭი გადადგა, რომ არც ერთ მართლმადიდებელ ეკლესიას ეს არ გაუკეთებია. ერთობა ყოფილა. ხო, იქ არაფერი დაირღვევა და აქ ირღვევა. და არ ამას არანარელოდა. არც ისინი მათ ეგოთო პატრიარქი ესე იგი ამას როგორ იზამს და მაშინ ჩვენი გამორჩა მართებული არ. ჩვენ მართადებლი ვართ, სუფთები, წმინდები. სალაბარაგო გვექნება ხო. ხო. და მაგრამ თქმა გამოვდივარ, ჯერ არ ნიშნავს, რომ დაგიდასტურებენ და გამოსული ხარ. მთელი პროცედურები უნდა გაევლო ჩვენ ეკლესიას, რომ
დამშვიდობობა და დღემდე ჩვენ ვართ საგამოსული. Ხოდე ეს ვაატლით, დუნებით, მე ჩვენ დაგვავალა შეიქმნა კომისია ეკლესიაში, რომ განიხილეთ მათი მოთხოვნები და შეხვდით მათ და დიალოგის რეჟიმში დაიწყეთ მუშაობა. Განვიხილეთ მათი ბრალდებები, ეკლესიის კანონიკა, რეალური სიტუაცია და მე შეხვდით იქ რამდენიმე წარმოდგენს, ვინც უარი არ გითხრა შეხვედრაზე. То есть инсертмечи мен ай ეგარი განხეთქილების სული არის გათიშვა ერთმანეთისგან. Ერთად გავიდნენ ეს 12-14 იყვნენ და 3-4 ჯგუფად გაიყვნენ მე ცალკე. ერთი იქით, ერთი აქეთ, ერთი კიდე ცალკე 3-4 ჯგუფად ლიდერების სული აწყებდნენ. ლიდერობის სული აწყებდნენ პროსობებს. შემადუღებელი მადლი აღარ არის იქ. Იქიდან მე ნახევარზე მეტი დაბრუნდა ეკლესიაში, მე ვიტყოდი. დაბრუნდა და ზოგი დღესაც ესე იგი უპერსპექტიოდ და წარუმატებლად მაინც ჯიუტად გააგრძელებს. აგრძელებს, ხო. მაგრამ მაშინ ერთ-ერთი საშუალო პირი მე ხო აღარ დავარსახებ, მაგრამ პატრიარქი ცდილობდა, რომ მის ერთად გეშსადლებდა, პრობლემები ჰქონდა მას პიროვნებას, ახალგაზრდა ერთი განათლებული ადამიანი და გაზეთის რედაქტორად, საპატრიარქოს გაზეთის დაადგინა. Да, ну и сидел да им модрепс, ვინც გავიდნენ და მათ სალანძღავ ტელეს ბეჭდავდა გაზეთში. პატეხან დაიბარა და უთხრა: "მამა, ისინი ჩვენი სისტა ხორცია, ჩვენი ძმებიო. ჩვენ უნდა ვეცადოთ დავაბრუნოთ ისინი ორთობაშიო და შენ რა შეკეთებო?" აუ, ნუ დაიწყო ძალიან აგრესიულად ხარო, ასიცაური მსახურა და ბოთქოს არა, ეგრე არაო. მაშინ დაანებე გაზეთს თავიო. შენ თუ არ შეგიძლია სიყვარულით ილაპარაკო, გაზეთს თავი დაანებეო. აი, ხედავთ, იქ ხო ეკომუნურ საბჭოს ხო არ შევთავდა. Пиратат ასე, თუმცა დიდად ფარველობდა ამ პიროვნებას, ეხმარებოდა მას, მაგრამ ნუ ახლა მაინც აფერი ეშლა, მე თვითონ პატეს დაუპირისპირდა. Ну დღეს უძინეს გომორებაში ეს ადამიანი, და მე გვარსახოთ აღარ ვახსენებ. Ხო, აი ეს არის საოცარი, რომ ხო, ბევრი, ну, მე კიდევ ეს კრიტიკულ ალაცებს ვიხსენებ, იმიტომ რომ განსასწრებში ჩანს ადამიანი. დიახ. არ უთა უჭირს მაშინ ჩანს როგორია. რა გადაწყვეტილებულა, როგორ მოქმედებს. და ბევრი ალბათ. მოწინააღმდეგეზე როგორ საუბრობს? ხო? მოწინააღმდეგეზე როგორ საუბრობს? კი. მოთის ფიქრობ შო იმას ან გულიანად კინოს, ან მოულბოს გული, ან მაგრამ არ ესმით ხოლმე. რაღაცა აგრესიულობის და დაპირისპირების სული თითქოს ბობოქრობს მსოფლიოში. პატრიარქი აჩერებს ამ ტალღებს. ეხლა თქვენ მე უფრო ბრძანდები და თქვენ სასულიერებთან შეხება, ხალხთან შეხება აქვს და ალბათ ასეა, რომ პატრიარქზეც რომ მოეფერება, ის ფიქრობს ეხლა მიტომ მეფერება მე მართალი ვარ და არამიტომ რომ სიყვარულით მეფერება, ხო ხო ასე მეფე. ხო, ის ფიქრობს საწინააღმდეგოდ, მაინც საწინააღმდეგოდ ფიქრობს, არ ფიქრობს ისე როგორც უნდა ფიქროს. თქვენ მეფება თითქმის მიუახლოვდით ჩვენი გადაცემა იწურება და მადლობა ამ საუბრისთვის, მაგრამ ერთი რაღაც მინდა ხარ რო გითხოთ.
ჩვენ ყველამ ვიცით მე უფრო ძველი ახალი კალენდრის მნიშვნელობა და როგორ მიდის ეს მაგრამ ამ ხალხმა ვერ გაიგეს მე უფრო აი მაგალითად შობა ხო არისო შობის მერე ახალი წელიო და ესე უნდა იყოს ჩვენთანაცო და რატო არ არის ესეო ესე იგი ბევრი ასე საუბრობს და ამ 25-ისთვის მე დღეს ქალაქში მოძრაობდი თქვენ მომფებ რამდენ მაღაზიაში ვიცვიყავი და აი ჩვენ ალილოზე მივდივართ და არ მივდივართ ხო რაღაც უკვე გადაეწყო ხალხი მე მახსოვს ჩემ ბავშვობაში ძველი ახალ წელს როგორც ახალ ახალ წელს ისე ხვდებოდნენ ეს ჩაქრა თანდათან მე უფრო უკვე ნუ თითო იმდენჯერ ითქვა ამ თემაზე იყო გაცემული არის პასუხი მრავალ გზის მაგრამ ნუ ადამიანს აქვს უფლება რჩევანის აქ არგუმენტები არ შვილის არგუმენტის მიღება არ უნდათ და რატო თუ მათი ეკლესიურობა თუ სარწმუნოება ზედაპირული არის და სიღრმისეულად არ უნდა დაიგო რა შეასაქმე პრეთამეს მე გავიხსენებ სიზემო სანჩი ვიყავით ნესტიაში. Ну, ესეც 90-ში დასაწყისში. 91 და 90-ში 11 წელი იქნებოდა. დიახ. და მაშინ სწორედ ეს ეროს მოწმეები და აქტიურობდნენ. ჩარლზ დარსელის ეს თქო მიმდევრები. და ჩვენ ნესტიაში და ვიღაცამ შემთავაზა რომ მოდითო ხალხი შეკრიბოთ აქან დიდი კლუბი არისო და იქო ხალხო გაიგოს რომ მაშინ იქ ერთი მოძღვარი იყო და არ ყოფნია თევზე მოსვანის ერთი მოძღვარი ყოფნია ჩვენ შეხვდით ახლა მოყავს არგუმენტები მაგრამ ნუ არ ჭრის საათი დაგვიანებით ერთი კაცი შემოვიდა. ერთის კაცი ჩაულებრივი, შეიძლება ცოტა ნაშრამიც იყო, ვერ გეტყვით და ცოტა ხანი მოусმინა და მოპესდა უბოშას მოусმინა. ადგა და მე ერთი კითხვა მაქვს. რა იყო? მეთქე ხან საინტერესო და აი ამათო მოწმეებზე გამოს. პირველათო რომელი იყო მართლმადიდებელი ეკლესია თუ თქვენი ჩარლზი რასელიო და ხო მართლმადიდებელი ეკლესია ხო და დამთავრდა ლაპარაკი ვინც თავიდან მოდის ღვთისაგან ის არის მართალიო ადგილა წავიდა ესე იგი შეიძლება არგუმენტაცია იყო რა ვქნათ ახლა ეს კალენდარი ჩვენი მოგონილი არ არის ეს არის ეკლესიის კალენდარი, არა საერო კალენდარი, ეკლესიის კალენდარი. რომელიც მიღებულია კრებებზე. დადგენილია ლიტურგიული წელიწადის ესესოფერი და შეიძლება მესო ვიმსჯელოთ ეს უფრო ზუსტია, ეს უფრო ზუსტია. მაიას ტომის კალენდარი უფრო ზუსტია და ეხლა მაიას კალენდარზე გადავიდეთ. ნუ აბსურდია. და კალენდარს, საეკლესიო კალენდარს, ბევრი აქვს დანიშნულება რელიგიური დღესასწაულების ლიტურგიული წელიწადის გამართვა ორგანიზება არის გამართული. ეხლა საქმე მარტო ქრონოლოგიაში არ არის. საღვთისმსახურო წიგნები უნდა მაშინ გადააკეთო, გადმოაკეთო. შეცვალო, იმიტომ რომ იქ ყველაფერი გაწერილია. ეს ჩვენ კი არ შევქვენით. საუკუნეებში მოდის. კი შეიძლება ჩვენ დავიწყოთ ამის გადაკეთება, გავგასვა, გამოსვლა და რისთვის რა? ხვალ ვიღაც უფრო ზუსტ კალენდარს მოიგონებს. და იყოს ეს საერო კალენდარი, სხვა არის და ეკლესიის სხვა არის. ეხლა ماشي კითხვა მიჩნდება. აი მაჰმადიან ქვეყანაში რომელი კალენდრით არიან ისინი? თავისი ჰიჯრიდან ათლა იწყება როცა მედინაში გავიდა მაჰმადი თუ ეს კალენდარი აქვს საერო თუ რომელი კალენდარი აქვს ან ბუდისტებს კიდე თავისი რელიგიური კალენდარი აქვს თუ საერო კალენდარი გინდა იაპონიაში ჩინეთში
Да рака ухтат. Чени тели история. Ам календартан ари кавширши да. Эха идат ро ауриот. Зиги вигацас арева унда. Да вигацас кну арапери арес. Эси унда ро гочис хортис чама унда. Да рака. Кажется, раз ты хам занят, игиос даусвам, раз кое магали ты мой ванет, сванкатсе, хо, игиос гисвам тебе хак и твас амат гасагонат, магуроблис гасагонат, ромели календарь его уцин, эсту ис. Ара, ис, ис календарь за три дах январи мы габули, мы текст мы тесал понеси, ромис папис авторитета, танебита, давалебита. Рари мизаниро, как маме булико, как это хлеба, мартове косишься да, да шаулет шорис. Зеги. Чего много бить имас радсихо? Чёрки. Хода. Да. Хода за мною все он идти рарис. Ай лапарку когда же мадам, а ведь на тертираме. Мартове календари, ай хотя там он юлискан юлискан дари. Ара. Мартове календари, певрат метия, ведь он юлискан дари. Зато. Юлискан дари, марто. Мзис, тельта, топику, тельта, гатлилиари. Да и еще лево, опять самлепши. Рабде сам взял на параки, да еще орд сам взял на параки, схоба. Тельта, си тормец уцел на параки. Да еще тормец уцел на параки, махал сад, гайл, сердце, чем все, да. Маграм, рад об их шене, потому что... Эс... Ахалтес, шоба ахалтес, ама сам чневен. Ахатгомазе, арапе сам бубен. Рато. И миторо, да сам лети се строите с календари, ахатгомазе, не мартебаши. Цдария. Амазе, как се не барундат. Да, мартадо и календари, рато упромети видео с календари. Ром, маше, ормаги, ари, эс. Жиз календари, тварис календари. Шерц мулия, а ну, чвенни календарь, космоцентрули календарья. Ну, так, если зарамарто, а то, дедамити стат масштабит, а я, тельтац, а ведь космир масштабит. Да, ахдгума, и тресоре, тварис календарь, катвалисине. Да, аксоре, тхдебаро, дамтхова, тварис календарь, тарихебиста, ахдгума, и тресоре, саулисине, гамтла. Чуентан, мотя сеге булия. Да, амсайру календарь, сейчас аре улия. Ханасе, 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 да. Ай, амазе, аравинар лапарапопс. Да, эс аре зустрети, ну, календарь так тавис мистирум нишулова. Да, эс хандеба зустрет, ахтгумис, тресасон, так вообще бит. Как мы фео, чуэн я дацемес, ура, мой цирал, да, мер цвитходы, ну, чуэн чуэс, христиана бистуэс, цели и цхеба, шобита. Роца, бацховари, мови, да, чуэн Атлисты из тайцов машин, хода, рациху, пирожа, у него, мигу, без дресса, цимаста, эглеся, мигу, уцвала, да. Такое, как он занят, ага, висать, кейфим, да, унда, шехтес, католика, занят, шехтес, вата, ну, ара, проблема. Машина, сет, котром, робис папи, саем, стелобит, шейкна, меоре, параллелури, календари. Раз параллелури. Твеби заодену, бегивия, Ричхаби и Гивия, Треса Саулеби и Гивия, Маграм С. Ори Парл Кандари, Тадрулия, Тахарен Тхева, Мара С. Ахали, Ахарен Тхева, Зилс. Мегарис. Ты димадла, Кандари, Мегарис. Мурдзане Бистуис, Ам Саублистуис, и Дертхе Лоцаут, Квенцгий Лоцаут, Кандари, Мегарис, Патрикес Ахсан, Гребис Дрес, Мертва, Дитхам Гуцос, Квенцгий Патриархи, Миси Сибзнит, Миси Мадлит, Миси Лоцвит, Да, твой сгилоцат, падет сон, то я могу наблюдать, кем шидовый бит, мама ваша, хоть рамки.